შალვაია პაპუაშვილი იცით თქვენ ჩივია ჩვენ ვინც რუსებს გვეძახის ეგენი არიან დიპსტეითელებიო შალვა პაპუაშვილი და აწიო იცოდეთ მოსახლეობას მიმართავს თქვენო საზოგადოებამ უნდა იცოდეს რომ ვინც ჩვენ რუსებს დაგვიძახებს ისინი სულ დიპსტეითელები არიანო არა დოკუმენტები იმის თაობაზე რომ შალვა პაპუაშვილი პრორუსი რუსეთის აგენტი გავლენის აგენტი რა ვიცი რუსეთის შნირი სასარგებლო იდიოტი და უსარგებლო დეგენერატია ამის თაობაზე არ აგვაქვს იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვნახავთ FSB-ს არქივებს ვინ მიგვიშვებს და რომც მიგვიშვან თანამედროვე ტექნოლოგიები დავერბოვკებისა და საკუთარ სამსახურში ჩაყენებისა იმგვარია რომ არ ამგონია რამე კლიჩკა მიეკუთვნებინოთ აი ამ ტიპისთვის შალვა პაპუაშვილისთვის ამიტომ FSB-ში ვინც ჩაძვრება 58 წლის შემდეგ ის მაღალი ალბათობით ამის თაობაზე საბუთს ვერ ნახავს მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას რომ ეს და კიდევ ამის ძმანი და დანი აგენტები არ არიან რას ეფუძნება ჩვენი განცხადება იმის თაობაზე რომ ესენი ნეფსით თუ უნებლიეთ და რასაკვირველია უმრავლეს შემთხვევაში ნეფსით ესენი რუსულ საქმეს აკეთებენ ანუ არიან სწორედაც რომ აგენტები მათ პოლიტიკურ ქმედებას ანუ მათ ქმედებებს პოლიტიკაში ქმედებებს რასაც ისინი სჭადიან ამას ეფუძნება ანალიტიკური ელემენტარულიდან ანალიტიკური უნარები თუ გაქვს მათი ყოველი განცხადება დასტურია მადასტურებელია რომ ეს და ძმანი და დანი მისნი კობახიძე წილოსანი მდინარაძე რა ვიცი კიდევ ვინაღა სკალაძე და ვიღაცები არიან რუსები ქართულგვარიანი რუსები ანუ არა მხოლოდ შეფასებაა ვინმე ტაბლიაშვილისა შესაზიზღარო პრორუსო პაპუაშვილი არამედ ფაქტებზე დაყრდნობით ჩვენ შეგვიძლია დავასკვნათ რომ ესენი არიან რუსები ეხლა სად არის ფაქტებიო და ეხლა მე უნდა დაიწყო 2012 წელს თქვენ ეს გააკეთეთ 13 წელს ეს გააკეთეთ 16 წლიდან საერთოდ გაგიჟდით 18 წლიდან გადაგიჟდით 20 წლიდან შეიშალეთ 22 წლიდან გახველით 24 წელს ღიად თქვით რომ რუსები ხართ და 25 წელს ბეჭედი დაარტყით ამ ყველაფერს ეს უნდა თქვა მაგრამ ფაქტები სად არისო ახლა აი ფაქტები აქ არის აი ამ რამდენი წელი გაბოდის 13 წელიწადშია თვეში 30 კაი ოკეი 27 ფაქტი 3 დღე თუ არის ისეთი რომელსაც რომელშიც ფაქტები არ არის როგორც მადასტურებლები ამათი რუსობის კარგი ახლა ერთ-ერთი ფაქტი უნდა დავასახელო კი არა ერთ ფაქტზე უნდა გესაუბროთ ბრიტანეთის საელჩო საქართველოში აკეთებს განცხადებას ამ 5 საათის წინ ევროკავშირთან მთელ განცხადებას არ წავიკითხავთ ვრცელია მაგრამ მაინც თუნდაც მაინც წავიკითხოთ ნახეთ მთელი კონტექსტი რო გავიაზროთ ევროკავშირთან ნატოსთან და სახელმწიფოების ფართო კოალიციასთან ერთად გაერთიანებულმა სამეფომ გააკრიტიკა რუსეთის უპასუხისმგებლო დამანგრეველი და დესტაბილიზაციის გამომწვევი ჰიბრიდული აქტივობა რუსეთი არა მარტო კონვენციურ ომშია ამ შემთხვევაში ჩვენ შემთხვევაში უკრაინასთან არამედ ჰიბრიდული ოპერაციებიც აქვს რუსეთს თავისუფლების მოყვარე ყველა ხალხის და სახელმწიფოს წინააღმდეგ ეს ჰიბრიდული აქტივობები არის მიმართული გაერთიანებული სამეფოს უკრაინის ნატოს მოკავშირეებისა და პარტნიორების წინააღმდეგო ამბობს ბრიტანეთის საელჩო ანუ ბრიტანეთის ხელისუფლება იმიტომ რომ საელჩოზე თავისი ინიციატივით ხო არ იტყოდა ამას შეუთანხმდა საგან მარტივ რაღაცეებს ხსნი ძალიან მარტივ რაღაცეებს ხსნი ისეთ მარტივ რაღაცეებს ხსნი რომ მართლა იდიოტი უნდა იყო რომ ვერ მიხვდე ელჩი ვერ იტყოდა ამას რომ არ შეეთანხმებინა საგარეო უწყებასთან ეს ყველაფერი სამეფოს გაერთიანებული სამეფოს უკრაინის ნატოს მოკავშირეების და პარტნიორების წინააღმდეგ იყო მიმართული რუსეთის მხრიდან მუდმივი მტრული ქმედებების საპასუხოდ გაერთიანებულმა სამეფომ სანქციები დაუწესა 4 ორგანიზაციასა და რუსეთის სამხედრო დაზვერვის 21 აგენტს გამოავლინეს. ანუ ლონდონში იყვნენ ისინი, ლონდონში 21 კაცი იყო ლონდონში. და დაზვერვის 21 აგენტი გამოააშკარავა და სანქციები დაუწესდა. ხო,
ჰიბრიდული აქტივობისთვის, რომელიც მიზნად ისახავდა გაერთიანებული სამეფოს უკრაინისა და გლობალური უსაფრთხოების დარღვევას. ბოდიშვილის შესაძლო არ იყვნენ ლონდონში, მოკლედ სანქციები კი დაუწესდა 21 პირს. დასანქცირებულთა სიაში არის რუსეთის სამხედრო დაზვერვის სააგენტო გრუს დანაყოფი, რომელმაც 22 წელს ჩაატარა ონლაინ დაზვერვა მარიუპოლზე სარაკეტო დარტყმების დასაგეგმად. რამე გაუგებარია, პაპუაშვილი და ზარკუას ტვინი თუ არა გაქვს. ხო? მიხვდები, რასაც ლაპარაკობს საელჩო, ანუ ბრიტანეთის სახელმწიფო. მათ შორის იმ დარტყმებისათვის, რომელმაც გაანადგურა მარიუპოლის თეატრი, გახსოვთ ხო? მარიუპოლის თეატრი ცენტრში რო ააფეთქეს რუსებმა. საშინელება რომ მოხდა. სადაც ასობით მშვიდობიანი მოქალაქე, მათ შორის ბავშვები დაიღუპა. გაუგებარია რამე. იქნებ ვინმე, ხო შეიძლება მე ვიცი ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ ბუჩაც და მარიუპოლის დადგმული იყო. ვიცნობ. ასევე სანქციები დაეკისრა რუსეთის აფრიკის ინიციატივის 3 ლიდერს. აფრიკის ინიციატივა არის, მეც განვარტავდი, მაგრამ კარგად განვარტავენ, არის რუსეთის მიერ დაფინანსებული უცხოური ინფორმაციის მანიპულაციისა და გავლენის პლატფორმის ნაწილი, რომელიც იყენებს რუსეთის დაზვერვის ოფიცრებს დასავლეთ აფრიკაში საინფორმაციო ოპერაციების ჩასატარებლად. ჰიბრიდული ომიც ეს არის, ხო? ერთ-ერთი კომპონენტია, ერთ-ერთი იარაღია რუსეთისა ამგვარი ოპერაციები ან ამგვარი ორგანიზაციები. აფრიკის ინიციატივა ცდილობდა რეგიონში ცოცხლის გადამრჩენი გლობალური ჯანდაცვის პროგრამების დისკრედიტაციას უსაფუძვლო შეთქმულების თეორიების გავრცელებით, რათა გაევრცელებინა კრემლის პოლიტიკური დღის წესრიგი. ძალიან კარგად მიდის. ნახეთ, როგორ მიდის, ყველაფერში უნდა ეთანხმებოდე თუ ზარქუას ტვინი არა გაქვს. და აი უკრაინის ნამდვილი სახო. გამოვლენილი აქტივობა კიდევ ერთხელ დასტურებს, რომ ჰიბრიდული შეტევები, მათ შორის კიბერშეტევები და დეზინფორმაციული სის გავრცელება წარმოადგენენ ევროპის დესტაბილიზაციისა და უკრაინის წინააღმდეგ მიმართული სასტიკი და გაუმართლებელი აგრესიის ომის ფარგლებში რუსეთის კამპანიის ინსტრუმენტებს. ყველაფერი გავიარეთ. მორჩა. აი აქ იწყება აბზაცი, რომელმაც ქართული ოცნება და ეს შალიგო შეშალა. ჩანს, აი ეს შეშალა. ეხლა ნახეთ რა წერენ. ბრიტანეთის საელჩო, ანუ ბრიტანეთიანო ლონდონიანო საგარეო საქმეთა სამინისტრო რა წერს. 2019 წლის ოქტომბერში საქართველოს გახდა რუსეთის სამხედრო დაზვერვის მხრიდან დამაზიანებელი კიბერშეტევის მსხვერპლი. რა არის გაუგებარი? რუსები მუდმივად გვესხმიან ჩვენ თავს, მუდმივად მიაქვთ მონაცემები, პირადობის მოწყობები მონაცემები, ბევრი რამ მიაქვთ და ერთ-ერთი შეტევა იყო 2019 წლის ოქტომბერში ამბობს ბრიტანეთი. 20 წლის თებერვალში გაერთიანებულმა სამეფომ, ანუ 3 თვეში, 4 თვეში მისმა პარტნიორებმა გამოავლინეს, რომ ეს შეტევები იყო რუსეთის ხანგრძლივი მტრული დესტაბილიზაციის კამპანიის ნაწილი. ანუ რუსებს მოსკოვს აქ უნდა დესტაბილიზაცია, ნახეთ როგორ ვხეჭავ, დესტაბილიზაცია უნდა, აქ ჩაატარეს კიბერშეტევა, დაზვერვის მხრიდან დამაზიანებელი კიბერშეტევის მსხვერპლი გახდა საქართველო და დესტაბილიზაციისთვის იყენებენ ამ კიბერშეტევა, დესტაბილიზაციისთვის ჭირდებოდათ ეს კიბერშეტევა. გაუგებარია რამე, ზარქუა ტვინი თუ გაქვს, ვერ გაიგებ. თუ ოდნავ უფრო მაღალი ინტელექტუალური პირი ხარ, გაიგებ. ძალიან მგარცაგებად წერია, უმარტივესად წერია. ორი დესტაბილიზაციის კამპანიის შენაწილი. გაერთიანებულმა სამეფომ მკაფიოდ განაცხადა, რომ გრუს მიერ განხორციელებული ეს კიბერშეტევები საქართველოს სუვერენიტეტის შესასუსტებლად შუღლის დასათესად, მე და თქვენ რომ ჩუხუბობთ ამაზეც იყო მიმართული, ამაზეც იყო ორიენტირებული, მე და თქვენ რომ კამათობთ კი არა, ჩხუბობთ, რომ ლამისარი ჩამარტყათ ზურგში დანა, მე ჩაგარტყათ ზურგში დანა, ოკეი, საკუთარ თავზე ვიტყვი, რუსეთი თურმე ახდენს გავლენას ჩვენზე, კიბერშეტევებს ან ხორციელებს, ტროლები, ბოტები, რაღაცა ფეიქ ნიუსები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს სიძულვილს განაპირობებს საზოგადოების ერთ ნაწილსა და მეორე ნაწილს შორის უფსკრულს აღრმავებს, რამეს ვამბობ,
გაუგებრად, უფრო სწორად ბრიტანელები გაუგებრად ამბობენ. ზარქუა სტვინი თუ გაქვს, ვერ გაიგებ. გინდათ რომ ზარქუა სტვინი გქონდეთ. მაგ შემთხვევაში გადართეთ, გამორთეთ, YouTube არხი გააუქმეთ, Yandex რუზე გადადით, ანდრკლასნიკებში შედით და ჯანდაბამდე გზა გქონიათ. ბოდიში. არა, ბოდიშის გარეშე. ხო. საქართველოს სუვერენიტეტის შესასუსტებლად იყო მომართული შუღლის დასათესად და ქართველი ხალხის ყოველდღიური ცხოვრების შესაფერხებლად იყო შესაფერხებლად იყო მიმართულიო. წერტილი დავსვით წერტილი. ნახეთ, ჯერჯერობით ყველაფერი გასაგებია კონტექსტიც, საერთოდ გლობალურად რა ხდება მსოფლიოში კიბერშეტევების თვალსაზრისით, საქართველოს ნაწილიც. ამას აკეთებს ბრიტანეთი ამბობს ხეჭავ. უკვე შემდგომი წინადადება ვამთავრებ, ნელ-ნელა მივდივარ ფინიშისაკენ. გაერთიანებული სამეფო მტკიცედ უჭერს მხარს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. აქ უკვე ზარქუაც კი მე მგონი ვერ გაჭედავს. ზარქუაც მიხვდა, მე მგონი ამ წინადადებას სხვა საქმეა რომ დამალა და არ მიაქცია ყურადღება, მაგრამ ხომ მიხვდა. გაერთიანებული სამეფო და საქართველო ერთად მუშაობდნენ წარსულშია ზმნა. მუშაობდნენ კიბერმედეგობის გასაძლიერებლად და ამ შეტევის საჯაროდ დასამტკიცებლად. Perfect. ოღონდ ცუდია აქ ის რომ მუშაობდნენ თურმე. ეხლა კი არ მუშაობენ. მაშინ მუშაობდნენ ადრე ამ შეტევაზე, მაგრამ ოკეი, ეს ჯერ კიდევ არ ნიშნავს იმას თითქოს რომ ეს მომავალში არ გაგრძელდება ამგვარი შეტევების შემთხვევაში რაღაც ერთობლივი მუშაობები. ხო არ ნიშნავს ამას. ზარქუა მიპასუხე რა. ამის შემდეგ იწყება ქართული ოცნებისთვის მომაკვდინებელი აბზაცი. სამწუხაროდ ქართული ოცნება ჩამოშორდა ევროატლანტიკურ თანამშრომლობას, თუმცა რუსეთის მხრიდან საფრთხე კვლავ არსებობს, მათ შორის კიბერსივრცეშიც. წერტილი. გასაგებია. და მე ახლა უნდა ავდგე, გამოვრთო ეს კამერა, IT-ი, გამოვრთო და აი ამ კაცის საპასუხო განცხადება არ უნდა წაგიკითხოთ. და ამ კაცმა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარედ რომ მიიჩნევს საკუთარ თავს, რომ ეწოდება საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე და რომელიც გვემუქრება ბოლო ხანებია რუსებს ნუ გვეძახით და ვინც რუსებს დაგვიძახებს, ესე იგი თქვენ deep state-ის აგენტები ან გავლენის აგენტები ხართ ან პროპაგანდის ნაწილებიო, აი ამ რუსმა კაცმა ქართულგვარიანმა შეჭმუხნულ წარბიანმა ამ განცხადებაზე როგორ გონიათ რა თქვა, ანუ როგორ უპასუხა, როგორი რეაქცია ჰქონდა ამ რუს კაცს ბრიტანელების ამ განცხადებაზე. კითხულობ. მასპინძელი ხალხის ბოდიში შეიძლება ხო ბოდიში შაბა ესა შეიძლება თავიდან უნდა ჩავრთო მე გავალ კადრიდან თუ არ მიწყეთ და ლუკას მოусმინოთ. მანზე საუბრობს და საქართველოს ლუკა იმაზე ლაპარაკობს რომ ლუკა იმაზე ლაპარაკობს რაც მე ჩავიკითხე ანუ ბრიტანელების განცხადებაზე და ეხლა 10-ოდე წამში დაიწყება პაპუაშვილის პასუხი. უყურეთ მასპინძელი ხელისუფლების პარტიად მოხსენიება წავიკითხავ მე მოხსენიებას და ქართველი ხალხის მიმართ მსგავს შეუფერებელ ლაზღანდარობას უმჯობესი იქნებოდა თუ ბრიტანეთის ელჩი საკუთარ ქცევაზე გასცემდა ქართველი ხალხის ლეგიტიმურ კითხვას პასუხს. ისინი გვეუბნებიან ჩვენ რომ რუსებს კიბერშეტევა ჰქონდათო და ეს ამ ყველაფერს უწოდებს ლაზღანდარობას, კითხულობ ოფიციალური განცხადება ამ კაცისა, ლაზღანდარობას და ლეგიტიმური კითხვა არის ქართველი ხალხისო, ჯერ ვინ მისცა ამას ამ ბანდიტს ქართველი ხალხის სახელით ლაპარაკის უფლება და მეორე, ეხლა კითხვა როგორია, ანუ რას გონია პაპუაშვილს რომ ქართველ ხალხს ეს კითხვა აქვს ბრიტანეთის საელჩოსთან, რომელიც ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობას აღიარებს, ანუ ბრიტანეთთან. კითხვა როგორია? რატომ აპირებდა ექსტრემისტული დღის წესრიგის მქონე ევრონაცების ტაბულას და ნაცების გია ჯაფარიძის დაფინანსებას?
რომელთა გაცხადებული მიზანი თვითმმართველობის არჩევნების ჩაშლაა. ანუ მისივე სიტყვებით ეს არ არის ელჩის განცხადება ამასთან, ეს არის საელჩოს განცხადება, ანუ ხელისუფლების განცხადება, ბრიტანეთისა, ლონდონის ოფიციალური განცხადებაა, ჩავთვალოთ ესე, ამათმა გააერთპიროვნულეს, მიაწერეს მხოლოდ ელჩს და მხოლობით რიცხვში წარმოადგინეს მისივე სიტყვებით, რომ თქვათ, რომელთან მიზანია საქართველოს სუვერენიტეტის შესუსტება, შუღლის დათესვა და ქართველი ხალხის ყოველდღიური ცხოვრების შეფერხება. ახლა მე გეკითხებით და მოუვლია ხედა აქედან კამერას და დავჯდები ისე. მე გეკითხებით და ნათლად მინდა მიპასუხოს ვინმე კი რა ყველა თქვენგან ბევრმა თქვენგანმა. რას გავს ბატონებო ეს? არის თუ არა ეს მადასტურებელი, რომ ადამიანი კი არა სახელმწიფო გელაპარაკება შენ, რომ გაერთიანებული სამეფო მტკიცედ უჭერს და უჭერს მხარს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. რომ რუსეთის მიზანია დესტაბილიზაცია აქ და კიბერშეტევა განახორციელა აგეთ 19-ში. 20-ში ეს ყველაფერი გამოვავლინეთ. გრუს მიერ განხორციელებული ეს კიბერშეტევები საქართველოს სუვერენიტეტისათვის სუვერენიტეტის შესასუსტებელია. ასუსტებს საქართველოს სუვერენიტეტს მოდის ვიხდი. უკეთესი ქართული დრო ჩამოვაყალიბოთ. შუღლის დათესვაზე ორიენტირებული ქართველი ხალხის ყოველდღიური ცხოვრების შესაფერხებლად იყო მიმართული და პაპუაშვილი ეკითხება იქით ბრიტანეთს ლონდონს ტაბულა რატო დააფინანსეთ? ტაბულას დაფინანსებას რატო აპირებდით და გია ჯაფარიძის ორგანიზაციის? არა ივანოვები და პეტროვები ჩვენ არასოდეს ჩაგვიშვებენ, რო ვიცოდეთ მაინც FSB-ს არქივებში. არ გვექნება ამის შესაძლებლობა. ზუსტად ისე როგორც რუსეთის არქივში მოსკოვში თუ არ ვწდები და არ ვწდები ინახება მრავალტომეული ილიას მკვლელობისა. ჩვენ ვიცით, როგორ არ ვიცით, ბევრს აქვს გამოძიებული, ბევრს აქვს დაწერილი. ბევრს აქვს მთელი ნაშრომი მიძღვნილი ამ ამბისადმი მემახსენდება ცხონებული პროფესორი ვახტანგ გურგენიძე. და მემახსენდება სხვები და სხვები, რომლებმაც ასე მაგალითად პატარა იმერელი ბიჭის თაობაზე სხვადასხვა ვერსია შემოგთავაზეს ვახტანგ გურგენიძესეული ვერსიით იმერელი ბიჭი იყო იქ იწამურთან რომ მოკლეს ილია მაშინ ეპოქა დასრულდა დიდი გალაქტიონი გავიხსენეთ ვინც იყო იქ და პატარა იმერელი ბიჭი გურგენიძესეული ვერსიით იყო სერგო ორჯონიკიძე თუმცა არსებობს სხვა ვერსიებიც მაგალითად ვერსია იმის თაობაზე რომ იმ პატარა იმერელი ბიჭი იყო იმერლიშვილი კარგით მე პირველ ვერსიას უფრო ვემხრობი მაგრამ ამაზე არ ვლაპარაკობ მოსკოვში რუსეთში არის არქივი იმის თაობაზე და მრავალტომეულია როგორ მოკლეს როგორ იგეგმებოდა და როგორ მოკლეს ილია და ამ არქივთან რომ მოხდეს არქივი ოდესმე რო გადმოიტანონ საქართველოში და გავხსნათ და იმუშაონ ისტორიკოსებმა უთუოდ აღმოაჩენენ ძალიან ბევრ საინტერესო ამბავს და სრული სურათი გვექნება 1907 წლის ტრაგედიის თაობაზე ძალიან მნიშვნელოვანია ამ არქივზე მუშაობა ოდესმე მაინც 225 წლის შემდეგ თუნდაც რუსეთი როცა დემოკრატიული იქნება ისე რუსეთს რა ვუთხარი მე არასოდეს იქნება მეთქი ასე ვიტყვი ჩემი აზრით ჩვენო ჩაგვიშვან და გვაჩვით რომ აი პაპუაშვილის თაობაზე აგერ არქივს გიხსნითო იქ იმ არქივში ჩვენ ვერ აღმოვაჩენთ პაპუაშვილის გვარს იმიტომ რომ დანამედროვე აი 9-2000-იანი წლების დასაწყისი და თუ გდებავთ ასე ვიტყვი ხო დავერბოვკება საკუთარ სამსახურში ჩაყოლება ჩაყენება ცალკეული პირებისა ამათი ხო ასე არ ხდება წამო მოსკოვში ხა მოაწერე ხელი შენ ეს კლიჩკა გაქვს თუ ის და მოდი ახლა ჩაყდექი ჩვენ სამსახურში ხდება ონლაინ დახურული ხაზებით ღმერთმა უწყის როგორ ამიტომ ჩვენ ვერ დავამტკიცებთ რომ ესენი რუსეთის აგენტები არიან მაგრამ აი ეს რაც ეხლა პაპუაშვილმა იკადრა და ამას კადრულობს საქართველოს დე ფაქტო ხელისუფლება ეხლა ხანია არის მადასტურებელი იმისა რომ ჩვენ ამათი სახით აი ამით სახით ჩვენ საქმე გვაქვს სწორედაც რომ ქართულ გვარიან რუსებთან რომლებიც ახლა გვეუბნებიან გთხოვთ კი არა მოვითხოვთ რუსები პრორუსები არ დაგვიძახოთ და თუ დაგვიძახებთ მაშინ თქვენ ყოფილიყართ deep state-ის გავლენის აგენტებიო
არა, ჩვენ deep state-ის გავლენის აგენტები ან აგენტები სულაც არა ვართ. ჩვენ ვართ საქართველოს პატრიოტები. ამათგან განსხვავებით.